ესეც შემდეგ გაკვეთილი უკვე entry მოდელებზე ვისაუბრებ და ნელ-ნელა უკვე მომზადება იქნება იმ შემდეგი სტრატეგიისთვის, რომელსაც სპეციალურ სექციაში იხილავ, სავაჭრო სტრატეგია ქვია მგონი და აი სპეციალურად ამისთვის მომზადება უკვე entry სწორად როგორ, ლოგიკა როგორ განმეორდეს ყოველთვის და აი როგორ შექმნა პირადი საფუძველი იმისა, რომ ტრეიდინგში შენ სტრატეგიას ბოლომდე გაყვე და ვიღაცების სიტყვასელას ნანახით არ გადაუხიო შენ სტრატეგიას რა, მაგალითად ყველაფერი ერთად არ მუშაობს სიტყვაზე რაღაც სტრატეგიიდან RSI აიღე, maximum აიღე, რაღაც სიგნალები აიღე და თან YouTube-ზე უყურო ვიღაც სხვადასხვა ადამიანებს, რომელიც თავის სტრატეგიას აზიარებენ და მე შენ ამას იმეორებდე, ადრე მეც ისე შევედი რომ უყურებდი და მე ამ სტრატეგიას ერთ-ერთზე ვაკოპირებდი, ეგ არ არის კაი რა. ანუ ერთი სტრატეგია უნდა აერჩიო, მაგალითად შეგიძლია ეგ სტრატეგია შენითაც ააწყო, როცა ყველაფერს გაივლი, მაგრამ აქ ჩვენ რახანაკ ხარ, ესე იგი ჩვენი სტრატეგია გინდა და ჩვენი სტრატეგია უკვე დაიდება, შეძლო უკვე დევს და უნდა გაყვე მაგ სტრატეგიას ბოლომდე, ერთ-ერთი შეწესები შეასრულო და მე სხვა რაღაცებს არ უნდა უყურო რა. არ უნდა უყურო სიტყვაზე ის სხვა ინდიკატორი როგორ მუშაობს, ეს როგორ მუშაობს, თუ ერთ სტრატეგიას აირჩევ, მაგას უნდა გაყვე ბოლომდე. და ასევე შეგიძლია რამოდენიმე entry მოდელიც გქონდეს უკვე დადასტურება რაც არის ბოლოში, სიტყვაზე time frame-ი განსაზღვრე time frame-ზე ტრენდი რომელი არის, liquidity დაინახე, demand-ი დაინახე და double time frame-ზე entry მოდელი მე ხომ აქვს, მაგალითად 2 სანთლიანი, 2 მწვანე სანთლიანი, რომელიც ძლიერი უნდა იყოს და თან liquidity-სთან ერთწუთიანზე და სტრუქტურის სიცოცხლესთან უნდა იყოს მიმართებაში. შენ შეგიძლია კიდევ რამე სხვა entry დაამატო, ან ჩვენც გვექნება სხვადასხვა entry-s მიმოხილვა და სწორი entry-ები რომელი არის რა, სწორი შესვლის პოზიცია რომელი არის, იმიტომ რომ მარტო ეს არ არის, რომ ერთწუთიანზე 2 მწვანე ძლიერ სანთელი, ბევრი სხვადასხვა entry არსებობს და ბევრი სხვადასხვანაირი მიდგომა, ასე რომ ყველა entry-s დეტალურად განვიხილოთ. entry, ანუ მეორეც არის entry არის, რომ სადაც შევდივართ პოზიციაში, ანუ განმეორებადეს სცენარი, ერთი და იგივე მიმართულებით რომ მოძრაობს და შენ რო იცი ზუსტად საიდან უნდა შეხვიდე, რა უნდა გააკეთოს და სულ ერთი და იგივე სიტუაციას ელოდები, რომ entry სიტყვაზე ჩემთან როგორც არის 2 მწვანე სანთელი, მაგას ელოდები და სანამ ეგ არ დაიხურება, არ გადაუხვევ გეგმას და სხვა entry-თ არ გახსნი რა. ან 2 entry გაქვს და აი ამ 2-დან ერთ-ერთი entry უნდა დაემთხოს და მარტო ამის შემდეგ გახსნი trades. და ამ ყველაფერზე უნდა დაინახო ჯერ ერთი სტრუქტურაშია ბაზარი, ანუ აღმავალშია აპტრენდია თუ დაუნტრენდია, liquidity თუ გაქვს, ეგ არ უნდა გავიწყდეს, ანუ რა გაარღვია ბაზარმა და კიდევ რისკი თუ არის ამ ტრეიდში და თუ სწორად ტრეიდობ, ეს ყველაფერი უნდა გადახედო. აქ სხვადასხვა entry მოდელები მაქვს ჩამოწერილი, მაგრამ ამებს უკვე მე გავუგდით. დადასტურება არის ის, რომ აი მწვანე სანთელი მომცა და გავხსენი, ანუ კაი დადასტურება იყო, ეგ არა. რაღაცა ძლიერი დადასტურებები, კონკრეტული მიმართულებები, არა შეიძლება სახელი არ ერქვას, როგორც აქ არის, მაგრამ აი რაღაც კონკრეტული სისტემა, კაი მწვანე სანთელი მომცა და გავხსენი, ეგრე არ მუშაობს რა, მარტივად რო ვთქვათ. ხუთი მთავარი ნაბიჯი არსებობს, რაც სტრატეგია არც უნდა პასუხობდეს, ეგენი არის რომელი ბაზარი, მაგალითად ბევრად უკეთესი იქნება თუ ივაჭრებ ან forex-ზე, ან future-ებზე. ერთ-ერთს თუ არიჩევ, მე ორივეზე ვაჭრობ, მაგრამ არ არის კაი, უკეთესი იქნება თუ მაგალითად აირჩევ ან Nasdaq-ს და მხოლოდ Nasdaq-ზე ივაჭრებ, ან მხოლოდ Gold-ზე, ან მხოლოდ Euro USD, ან GPI USD, ან 1000 რაღაცა შეგიძლია ნახო და მხოლოდ ერთ ჩარტზე რო ივაჭრო. თუ forex-ში ნუ Euro
USD და GPIUSD ორივეზე შეგიძლია ივაჭრო პრინციპში. თუ Forex-ი ხარ, მაგრამ თუ ფიუჩერსები ხარ, უკეთესია თუ აირჩევ ან Forex, ან Gold-ი, ან Nasdaq-ი. ასე ერთ მარკეტს ხშირად უყურებ, მაგალითად მე Gold-ს უფრო დაინახავ, ანუ ყველა მარკეტს სხვადასხვა სტრუქტურა აქვს და უფრო დაინახავ, რომელი როგორ მოძრაობს კონკრეტულ სიტუაციებში და მე დრო რო გავა, სიტუაზე 6 თვე 1 წელი, შენ გეცოდინება აი ერთი მარკეტი პროფესიონალურად როგორ მოძრაობს, რა დროს liquidity-სკენ მიდის, რა დროს აღმავლობაში მიდის, რა დროს რა შეება, იმიტომ რომ ეს ყველაფერი რაც ჩარტზე ხდება, დროთა განმავლობაში მეორდება. სხვადასხვა სცენარები არ ხდება. ყოველთვის ერთი და იგივე სცენარები მეორდება სხვადასხვა სიტუაციაში. ასე უნდა იცოდეთ take profit-ი სად გაქვს, სანამ trade-ს აიღებ და stop loss-ი სად გაქვს. და რომელი entry მოდელი შედიხარ. ეს სამი რაღაც უნდა იცოდეთ წინასწარ და ასევე არ არის. ანუ risk to reward-ი. სამთან გექნება სიტუაცია risk to reward-ი თუ ორთან. წინასწარ სანამ trade-ს გახსნი, უნდა იცოდეს სად არის take profit-ი, სად არის stop loss-ი, რომელი entry-ით გავხსნი, თუ ეს entry იყო, მაშინ გავხსნი, თუ არ იყო, მაშინ არ გავხსნი და ასევე risk to reward-ი რამდენი იქნება, ეგ მნიშვნელოვანი არის. და ერთი მარკეტი რო არჩიო, უკეთესი იქნება. თუ Forex-ი ხარ, GPIUSD და EURUSD თანაბრად გაიარო მაინც, მაგრამ ერთი ყველაზე უკეთესი იქნება. თუ ესენი ანუ არ გაქვს გახსნამდე, მაშინ ესე იგი სტრატეგიას არ მიყვები, ან სტრატეგია საერთოდ არ გაქვს. წესები, ამ შემთხვევაში წესები უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე პროგნოზი, სიტყვაზე აი მაღლა წავა და იგრე არ ვფიქრობ, თანამედ ვფიქრობთ, რომ აი ეს და ეს თუ მოხდება, აი მე გავაკეთებ ამას, მე ამ მხრიდან გავხსნი trades. ის არ არის, რომ აი გავხსნი და წავა რა. ვიცი რომ წავა, იგრე არ მუშაობს, არამედ თუ ეს მოხდა, თუ ეს გაკეთდა, გავხსნი. თუ პატარათი მაინც ეს არ მოხდა და სხვანაირად წავია მარკეტი, მაშინ საერთოდ არ გავხსნი trades. ეს არის სწორი მიდგომა. ხო, კიდე stop loss-ი ყოველთვის წინასწარ უნდა დააყენო, გახსნი პირდაპირ stop loss-ი, take profit-ი. იმიტომ რომ რისკი დიდი არის თანამედროვე თუ ნიუსების დროს ვაჭრობ, შეიძლება სწრაფად დაგას stop loss და ბევრი მოგიბას, მაგრამ stop loss და take profit-ის გარეშე არანაირად არ ვაჭრობთ. და ასევე პრაქტიკა, ეხლა ბოლოს პრაქტიკა. ერთი entry მოდელი აირჩიე ჩვენი სტრატეგიიდან, მაგალითად ამ შემთხვევაში აირჩიე ერთ entry მოდელი ორი ძლიერი აღმავალი სანთელი. ორი ძლიერი მწვანე აღმავალი სანთელი. აი მაგალითად ეს ორი საკმარისი არ არის. აი 1 და 2 და შემდეგ ხსნი entry-ს. ეგ აირჩიე, მაგრამ entry მოდელი მარტო ეგ არ არის, აქ entry მოდელი არის ის, რომ უნდა გქონდეს ამ შემთხვევაში liquidity, უნდა გქონდეს სტრუქტურის შეცვლა, ერთწუთიანზე სტრუქტურის შეცვლა, მაღალ time frame-ზე აღმავალი, liquidity და შეგიძლია Fibonacci-ის წინაზე ასვით ეგეც გამოიყენო. აი ეგ არის სწორი entry მოდელი. და გადახედე სიტყვაზე სხვადასხვა მარკეტს გაყევი და გადახედე სად როგორ ხდებოდა, სად liquidity მოხდებოდა და ანუ გაიმეორე ერთი და იგივე სცენარები ნახე და ეგ შენი entry მოდელი დაამუხამე, ესე ვთქვათ რა. ყველგან მონიშნე სიტყვაზე აიღე მონიშნე, აქ გვაქვს სტრუქტურის შეცვლა, liquidity sweep-ი გვაქვს, აქ ველოდებოდით, რომ ეს მოხდებოდა, მაგრამ ესე მოხდა და რატო მოხდა და ყველაფრის გაანალიზება რა მოკლედ.